გამარჯობა, შეგეყურეთ ვაკაც და ეხლა კიდევ ერთი საინტერესო ვიდეოს დასაწყისი მაქვს. ესე იგი რა ხდება? სუპერკარი 5000-ად გრძელდება, როგორც ნახეთ უკვე ჩვენი წინა ავტომობილი, რომელიც პროექტისთვის შევიძინეთ, უკვე გაყიდულია და დღეს არის 20 დეკემბერი, მივემართები Lion Auctions-ის ტერმინალზე, იმისთვის რომ კიდევ ერთ აუქციონში მივიღო მონაწილეობა და შევიძინო ავტომობილი. ესე იგი დღეს რამდენიმე ავტომობილი გამოდის ჩვენ საფასო სეგმენტში, თუმცა აქედან მხოლოდ ორი ყიდვის მცდელობა მექნება. ერთი არის Trailblazer-ი, რომელიც 2020 წლიანია, წინა წამყვანია, პატარა გარბენითარი და კრილო კარი აქვს დაზიანებული, შეიძლება ცოტა ის სტრუქტურული დაზიანებაც ქონდეს და ცოტა მეტი საჩალიჩოა გაკეთებას და მაგ მანქანაზე ვფიქრობ, რომ მაქსიმუმ 7-2-მდე გავყვეთ, ანუ $8625 გვაქვს ეხლა ჯამში ბიუჯეტი. შესაბამისად, ბევრზეც ვერ გავყვები და საკეთებელიც საკმაოდ ბევრი აქვს მაგ ავტომობილს, თუმცა ბაზარზე საკმაოდ кайფასია. 10 პლუსით არის განუბაჟებელი მინიმუმ რა, ანუ 10-ზე დაბლა ფიზიკურად განუბაჟებელს ვერ ნახავ. ასევე მეორე ვარიანტი არის Kia Seltos-ი, რომელიც ასევე 2020-იანია. შედარებით ნაკლები დაზიანება აქვს, უბრალოდ ამერიკაში მოპარული იყო, მირტყმულ-მორტყმული ლაითად აქა-იქა, ამ აუქციონზე დაშლილი, უბრალოდ აუქციონზე კი არა და სადაზღვევოს დაშლილი და აუქციონზე არის დაშლილ მდგომარეობაში ნაყიდი. და აქ რო ჩამოვიდა ეს ნაწილები, რაც ჩამოყვა, ზედ არის მიყენებული. რეალურად თენ შიგნით ბოლომდე სურათი არ ვიცი მაინც რა იქნება, თუმცა სურათებიდან რაც ვრახე აუქციონის და ამერიკის სურათებიდან, ისეთი განსაკუთრებული დაზიანება არაფერი არ აქვს, როგორც ასეთი რომ გაუკეთებელი იყოს და ძვირი დაждდეს მაგ მანქანის გაკეთება, არ მგონია. ამიტომ დაახლოებით 7 და 7-მდე გავყვები მაგ მანქანას. მაქედან რომელიმე თუ მოვიგეთ, ესე იგი ამ ვიდეოს ყველა ვარიანტში უყურებ და თუ მაქედან რომელიმე ვერ მოვიგეთ, ამ ვიდეოს მაინც ყველა ვარიანტში უყურებთ, იმიტომ შედეგ აუქციონზე მაინც მოვიგებთ რა, 27-ში. კიდე არის შემდეგი აუქციონი, რომელიც ეს არის თან დაჯილდოებები რაღაცები, რომ შედარებით ბევრი ხალხი იქნება და 27-ში ნაკლებად არის შანსი რომ რაღაცა მოვიგო, უფრო გამიჭირდება. მაგრამ ნახოთ რა, მოგეთ რომ დღევანდელი დღე ვნახოთ როგორ ჩაივლის. 7 და 2, 7 და 7. იმედი მაქვს თან ის არის Kia Seltos-ი ბოლო გამოდის რა და რატომღაც იმედი მაქვს რომ ბოლო მანქანაზე უფრო მეტი შანსი იქნება ყიდვის რა. ზოგადად რასაც აქამდე შევხედე, აი ბოლო მანქანები უფრო ისე გადის ხოლმე, ფული აქვს უკვე ყველას დახარჯული და ბოლო მანქანები შედარებით ნორმალურ ფასში გამოდის და ნახოთ რა გამოგვივა, გზაში ვარ, ეხლა მთავარია რომ არ დავაგვიანო და ჩავაღწიო, დროულად რო აუქციონმა ჩემს გარეშე არ ჩაიტასაოს და დანარჩენს ვნახოთ ყველა ერთად. მოკლედ წავედით და უკვე ტერმინალიდან დაგიბრუნდებით. ესე იგი, ცოტა დავაგვიანე ჩამოსვლა და დისტანციურად გავიარე რეგისტრაცია, მაგრამ იმედია რომ ის მანქანები რაც მინდა ჯერ გაყიდული არ არის. ყოველ შემთხვევაში ერთი ბოლოა და უეჭველი ვიცი რომ არ იქნება გაყიდული, მეორე არ ვიცი ჯერ. ვარ დამეგვიანა რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა, მაგრამ ეგრეც ხდება ხოლმე. წავალ ახლა ჩემ ლოტის ნომერს ავიღებ ასაწევს და მე გავვიდოთ ჩვენ სასურველ ავტომობილზე. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ჯერ Trailblazer-ი გამოსული არ არის. Kia ვიცი რომ გამოსული არ იქნება, Kia ბოლოა, აი Trailblazer-ზე აზზე არ ვარ რა ხდება. აი კაი, სხვათა შორის აქვე დგას ჩვენი Trailblazer-ი, კედანვე ჩანს. ეს არის Trailblazer-ი და მე მგონი არ გავს ჯერ შესულს. ან უკვე შევიდა გამოვიდა. აკ, მოასარი ჯერ არ დაუწიათ როგორც ჩანს. ეს 3700-ად გაიყიდოს, გამოვშტერდები. აჩუქარია ეს 3600-ად. ოღონდ იმენა აჩუქარია. იმენა აჩუქარია. რას? გილოცავთ. სამი და 6-ად გაიყიდა აი ეს. არ ვიცი. ვერ მივხვდი. ჩვენი Trailblazer-ი შემოდის. მოკლედ როგორც თქვით, 7 და 2-მდე მივყვებით ამას. ეს აქვს დაზიანება. აქაც კუთხე აქვს წამტვრული. კარჩე. მე მგონია რომ ჩვენ ფასში არ გამოგვატანენ ამ მანქანას და Kia-ს უნდა დაველოდოთ, მაგრამ ცალკე მაინც. გადავედით selfies რეჟიმზე.
ნახოთ, ძალიან მეეჭვება. მაგრამ ისეთ ფასში გაიყიდა Fusion-ი, რომ შეიძლება ესეც მოგცენ. არ გამიკვირდება. ამას შეგვიძლია გავიმოთ და $2900. $2900 როდები ბიზნეს მაგაცმა ასია თავისუფლად. ის ხედავთ როგორც ერთად 35 გამერონეს $5000 ხავსოს. $5100 თავისუფლად. სადა ხან დავაცადე და მე შევარდეთ ისე. $5100. აი გავიცი ეს ერთად $5400. შვილი და ვარამდე ვიყვებით, ამიტომ ამასობაში მაკაცის ის გამოცოცხლდა და $6000-იო, $6100-იო. არ უნდა მაკაციდან ჩემი შეუქმება, რომ ბატონო წადოთ, იმიტომ რომ კიაზე მე რა გამოვა არ ვიცი. გავატანოთ? მოდი გავატანოთ, რომ გავუწიოთ და კიას დავეულოთ. კიაში მიიღეს ფულის გადახდა რა. ის უფრო მინდა, ამიტომ მოდი გავუშვით. გავუშვით. ძალიან საჩარიჩო ამის კეთება. ანუ ძალიან საჩარიჩო არ არის რეალურად რა, მარიოს შესვლა კარის და ნაწილების მიდვა უნდა. მოდი დავუწვით. იმედია ვიდეოში ნახავენ, რომ 7 და 2-ს ვიხდით მანქანაში და 6 და რაღაცა დავუწვით. 2 და დავუწვეთ. საავსტრიატო დავთვე ეგავთო. ერთი მთავარი მიზეზი ის, რომ წინაწამყვანი და მეორე მიზეზი არის ის, რომ ძალიან საჩარიჩო იყო გაკეთე. ძალიან საჩარიჩო რა, ანუ ესეთი შრომათევადი იყო, იმასთან შედარებით ვიდრე ის კია. ამიტომ მიციონია კიას დავეულო და ყველა თამაში ფული არ დამიხარჯა რა. უბრალოდ ეგ იყო და ეგ მიზეზთან კია ბოლო გამოდის. და იმედი მაქვს, რომ 7 და 7-მდე გავყვებით და მოვიგებთ, იმიტომ რომ ისეთ ფასებში იყიდება ახლა მანქანები, რომ ძალიან დიდი შანსია, რომ კია კიდევ უფრო იაფუძვებინოთ რა. ამიტომ ეგრე ჯობდა ამ შემთხვევაში რა. ეხლა კიდე რენეგეიდია ესეთი, რომელიც ასევე ძალიანია ფია საწყისი ფასი და რამდენში გაიყიდება არ ვიცი. მაგრამ აი ისეთ ფასებში გადის, რომ იმედია ვინც ტრეილბლეიზერი მოიგო, ნახავს როგორ დავუწვეთ და 7 და 2-მდე არ გავხევით. შეიძლება მეცეც მიყვებოდა, უბრალოდ რაღაცა უნდა გამეწვირებინა რა, ანუ აბუამი რა ქონდა. თორე აი მაინც ისე ფეხს ვიტყევდი რა, კია უფრო მაინტერესებს ამ შემთხვევაში. ის კი არ მაინტერესებს ახლა რას ვიყიდით, ის უფრო მაინტერესებს რამდენად მალე გავკეთე ჩამოყვანილი და დისკავერი გაიყიდა და ზუსტად 1 საათში და 3 საათი და თორე საათში ჩასული არ ვიყავი რომ დამირეკეზე გავკეთე. ნახოთ შემდეგი მანქანა რას ისევ ეგ უფრო მაგარი ეფექტი იყო ჩემთვის ვიდრე ეს კიდვა გაკეთება და ასე შემდეგ. ნახოთ ახლა კიაზე რას ვიზავთ, ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ვიზავთ და მე ვნახოთ. $1000-ზე კოროლა და მაინც ძალიან ფასი. არა, ის Fusion თვალებიდან არა მომდის 3 და 6 რო. კაი ნაშრომია. პატვის კაცი დგას. როლავოის ღერძი უყენია. და აი ეს ლობლინგი რაც ახასიათებს. ერთი ამაყობები რა შანსია და მეორეა რას არ ჩანს. საკმაოდ კარგად ეს კაცი დგას სპატეშის. და ლობლინგიც აღენია რომ როლავოი არა აქან კაროს აკეთებდით. ძალიან кайტი იქნება რა. ძალიან. იდეაში კარგად არის მომზადებული. ეხლა ცუდ გზაზე ასე ჩემთვის ავტომობილი რომ მინდოდეს უეჭველი ვიყიდე. რა თქმა უნდა ფულის რო გქონდეს.
ჩვენ ცოტა ახლოდან დავათვალიეროთ ჩვენი მომავალი Kia. ჩვენი Kia გამოიყურება ეს უკან მარჯვენა მხარე ვიცი რომ დაზიანებული აქვს, კი ბატონო, გამოსაჭიმ გასასწორებელია, კარებიც გასაკეთებელია, მაგრამ ეს ლაითია, არაფერი განსაკუთრებული. წინ რაც შეეხება, კაპოტის სურათებში საკმაოდ ცუდად ჩანდა. ზაზრში არ ის ახლა ეს ყველაფერი ადამიანურად არის ასაწყობი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთი არაფერი აქ კრიმინალური ერთი შეხედვით არ ჩანს. ნამგზავრის სუნი დგას, აი ეს ქვედა პლასმასი აკლია, იმიტომ რომ გაძარცულესა მოპარული იყო ეს მანქანა ეთყობა. აშკარად და მაგის გამო ეს დაფა აკლია და მაგას ჩამოვიტანთ, დავაყენებთ, გუში ვნახე უკვე $17 ღირს. დაბალი გარბენით არის საკმაოდ 38500 მილი აქვს. 38. სულ საინტერესოა რა, დაველოდოთ. თუ ვინია გამოჩნდება ამ მეზეში $100,800 ადამის სულერი $100,700 ხასის მასალას ამოვიდი კენია. პირველ ბიძევე იგებს ტიპი. შეიძლება არავითარ არჩევს რაც ნიშნავს რომ ალბათ ჩვენ მოვიდებმა მათი სასურველი ავტომობილები უკვე $100,700 ორი $100,700 სამი გაყიდულია აი ეს მაიკო $100,700 ეხლა ჩვენი ჯერია. ჩვენი Kia. 27-ში აუცილებლად ნახოთ რა ხუთს. რომ მას აქვს შანსი ჩვენ იმედი მაქვს ის მაგალითად ყველად არ დავწვე. ის მაგალითად ჩვენია აქ მოვიდა ყველა ეხლა მაინც და მაინც. ნახოთ იმედია მოვიგებთ. ეს ამ Kia ცელოს $5,000 აკადრე. $5,000 გავიწყებდი ის რა თქმა უნდა. $5,000 მაშინ ავდიოდა. $5,200. $5,300 $5,500. $5,600. $5,700. $5,800. მოდი მე ამ რეჟიმში ვიქნები. აქ ესეთი ამბავია. ყველა სამის კიდევ. გავყვეთ 8-მდე? $7,900 ბოლობიდი $7,900 არა. 8 ფაზე ავიკართ მაგაში. $8,000 სიგრძის. იმედი მაქვს ეხლა დამითმობე როგორც მე დაუთმე წეღარ მანქანა. ავტომობილის ფასი ვირას დაგითხოვს შეოცვა. და $8,100 მასაკეთის ბიგი. და გადავიდა თუნდაც მაგასმა ისევ გადავიდა და $8,400-ზე გადავიდა ამ Kia-ს ევროს კიდევულება. ნახოთ რა გამო. რასაც ვიხდიდი იმაზე მაღლა წავედი უკვე, მაგრამ მაინც გადავიხდი, იმიტომ რომ დღეს ჩაფიქრებული მაქვს რომ უნდა ვიყიდო და. $8,400 ერთი, $8,400 ორი, $8,400 სამი. ლეით კოლი ვაშკარ. იმედი მაქვს ჩვენი წირი ბიუჯეტი გვეყოფა ამის გასაკეთებლად, იმიტომ რომ სულ გვაქვს ეხავე არ ვიყიდე 9,000-ში, მაგრამ სულ მქონდა, ანუ სულ გვაქვს მონდროვილი $8,625 რა და 8 და 4-ში ახლა ამიყიდეთ $225 დარჩა გასაკეთებლად, ვაუჩერები თუ დამეხმარე, მოხარე მაგარ შარში ვარ. ნახოთ. მოკლედ, წავედ ჩვენი Kia დავათვალიერებ. დაქს, აბა რა ვიყიდეთ ეხლა ჩავხედავ, ანუ მე სტანდარტულად ხო ვიყიდი ხოლმე და მე ვათვალიერებ რა. ეხლა კაპოტში ჩავხედავთ რა ვიყიდეთ.
ხა უკვე 7-ად შემიძლია დავათვალიერე. ესე იგი, აქვს იმას რა ქვია, სადაზღვევოს რო ქონდა დაშლილი ეს მანქანა. იმდენ რაღაცაზე ქონდა მონიშნული რომ აქ ეს ჭირს, იქ ის ჭირსო. რომ კარგად დასათვალიერებელია. ეხლა რეალურად რა ჭირს, იმიტომ რომ გასაკეთებლად ძალიან მცირე ბიუჯეტი დაგვრჩა. და აი მაგ მცირე ბიუჯეტით ეს როგორ უნდა გავაკეთოთ, ეგ არის მოსაფიქრებელი. აი აქ ბზარი ეს ფარია აღდგენილი, ცოტა ისე ფინაჩურად და ალბათ უფრო უკეთესადაც შეიძლება ამის გაკეთება და გავაკეთებ კიდევაც. მეტი გარედან ეს არის მიყუდებული და გამოსაცვლელია. ეს ჩასასმელი აქვს თავის ადგილზე, წინა ბამპერს. არ ვიცი შევღებო თუ არა, შეიძლება არ შევღებო, იმიტომ რომ რეალურად აი აქ აქვს მერტყმული, ფარები მთელი აქვს. აი ეს დეტალი ყველა ვარიანტში გამოსაცვლელია. მეტი რომ გითხრათ, რომ ნუ აი ეს სამაგრი წერტილიც მოტეხილი აქვს თვითონ ამ იმას რა ქვია ბადეს. ანუ ეს ახლა მთლიანად გამოიცრუა და მკიდია აქ როგორ ჯდება, აი ხლა როგორ ზის უფრო სწორედ. აქ მეტი ესეთი მნიშვნელოვანი დაზიანება როგორც ასეთი ერთი შეხედვით არაფერი არ ეთყობა. მე რა თქმა უნდა, ანუ როგორც ადეკვატური ადამიანი არ ვიქცევი და ამ ყველაფერს ჯერ არ ვათვალიერებ და მე მანქანას არ ყიდო. ჯერ ყიდო ხოლმე და მე ვათვალიერებ რა აქვს გასაკეთებელი. ჩემ ტრადიციებს არ ვღალატებ. იმედია ჩემ ტრადიციას კრილოს მოძრომაზე უღალატებ და გზაში არ გამძროება. აქედან როცა ვიყვან ამას. არა, მთელია კაშკარად. დისკები ცოცხალი აქვს. აქ გვინდა იტოქში კანტი. შესაღებია კრილო. ბამპერი წესით გადარჩენილს გავს. ბამპერი გადარჩენილს გავს აშკარად. ეს არის გასაკეთებელი კარია. რაც ვიცოდი და წინა კარზეა. არ მგონია აქ პოლირებაში ამოვიდეს. ცივად გასწორდება, მაგრამ შესაღებია მაინც ყველა ვარიანტში. არა, ნახე. შორდება. არა აქვს ამძვრალი? სიძახით. გასწორდება და აქ რომ მაინც შესაღებია, აქ მიტოჭკვა შეიძლება იდეაში. ხო, ეს ხმალაკაწრები არა. ნახოთ. ეხლა ეს აპრილია, შესაღებავი აღარ აქვს აქ. ნუ ამის გამო არ შეიძლება. ხო, ნახოთ, ეგ გამოჩნდება რა. ბიჭო, ის არის შეღებილს ისედაც გავს სხვათა შორის რო არ დაგიმალო, ანუ ნაკატი ისეთი აქვს, რომ შეიძლება ეხლა მე სამღებრო ექსპერტი ნამდვილად არ ვარ. თუმცა ისე გამოიყურება რა, ან ცოტა სტრანი ნაკატი აქვს, ახლა ქვევიდან რო უყურებ რა. მეტი როგორც ასეთია, მე განსაკუთრებულ დაზიანებას მე აქ ვერ ვხედავ. აი კარზე აქვს, აქაც ცივად გამოვა ეს ყველა ვარიანტში. აი ეს აქვს ჩაღრეცილი, ეს ცივად ამოვა, ნუ ეგ ვაფშე სადარდებელიც არ არის. და აი შეგნით მოპარული რო იყო პლასმასი აკლია და რაღაცეები ექნება ასაწყობი რა, პლასმას გამოვიწერ. ამას გავაცოცხლებ, საიდანღაც ბუდიდან არის მოგლეჯილი სავარაუდოდ ამის გამო აირბაგსაც აანთებს და ნუ კაროჩი აქ გავერკვევით, აქედან არის. კლასტერიდან არის გამოგლეჯილი, მაგას მოხსნ მთლიან კლასტერს და გავაცოცხლებ. მეტი იდეაში არც არის აქ ისეთი მნიშვნელოვანი არაფერი და ეს ბუდეა იმის რა ქვია გასაღების რა. კაი, ამას გავაცოცხლებ, ეგ არაფერი პრობლემა არ არის. სალონში მეტი ისეთი არაფერი არ ხდება. კაი ტიპია ძალიან. კომბინირებულია, ტყავი ნაჭერში. ძალიან პატარა გარბენით არის სხვათა შორის. ანუ ეხლა ისეთი მანქანაა სარბენად რო ოჯახშიც დაიტოვებ და გაცი რა, მაგრამ სამწუხაროდ ამ ეტაპზე ეგრე არა გვაქვს საქმე და უნდა გავყიდოთ ყველა ვარიანტში. ხო, კლემას თუ დავამაგრებთ, შეიძლება ადვიად დაიქოქოს კიდევაც. მოკლედ პირველად დათვალიერება სულ ეს იყო. დანარჩენი გზაში უკვე როცა წავიყვანთ, მე დანარჩენს გადავიღებთ, ჩვენთანაც დავათვალიერებთ და გავამზადებთ ამ მანქანას ისე, რომ იყოს ოპცია გასაყიდად გამზადებული. მე მგონი ამ ეს რა ქვია, პროექტის გადამკიდე ხუმრობაში მანქანებით ვაჭრობა დავიწყე. ოშოვათის მოვიდა და ჩამოვედი ხა ჩვენი კიას წასაყვანად. ცოტა ხანში საბუთებს შევარდები, რაღაცას ვაგვარებთ, ამბებ და მე დანარჩენს მოგითხრობთ უკვე გზიდან პირველი გამოცდილება რა იქნება ჩვენ კიასთან ერთად გავიაროთ. რამდენად მოგეწონება, არ მოგეწონება, მთელი იქნება, არ იქნება, რაც აღმოვაჩენთ კიდე სიურპრიზებს. ყველაფერს ერთად ვნახავთ. მოკლედ წავედი, შევედი ხა საბუთები მოვაგვარე და დაგიბრუნდებით. ესე იგი, პირველი ჩაჯდომაა. ჩეკი გვინთია, საბურავებიო და საბერიო. მეტი ისეთი არაფერი არ ხდება. დეშ ჩავაგდეთ, წავედით. Android Auto აქვს დაჟე. ნახოთ, დავაკავშირებ, როგორ იმუშავებს, გამოჩნდება. Так, პირველი გავლის შთაბეჭდილება. ესეთი ხმაურიანი, იაფიანი მანქანაა რა, რასაც კიასგან დავედოთ, ეგ არის. აქ და ოპციები აქვს, ავტოსტარტ-სტოპის გათიშვა, ზოლის კონტროლი, მოცულობის საწინააღმდეგო სისტემა ალბათ. აი ეს არ ვიცი ალბათ ანუ ნატურა ახატია, სპიდომეტრივით რაღაც ახატია და ალბათ ან სიუაღლის რეგულირება, ან ნათების უმეტეო მოკლება აზზე არა ვარ რა არის, ეს ჩამონგრეული გვაქვს, იმიტომ რომ გაძარცულია, კი არა და მოპარული იყო ეს მანქანა, სამაგიეროდ გასაღები მაყვება, პულტი ყველაფერი მუშაობს, ან დაკეტე გააღე რაღაცეები მუშაობს.
საკმაოდ იზი იქნება რა. კაი. მოკლედ ერთი შეხედვით ესეთი ახლა მე მგონი ამას ბევრი აქ არაფერი გარჩევა გარკვევა არ ჭირდება ისეთი. მოკლედ ახლა ჩავიყვან და ნელ-ნელა დავიწყებ პირველ რიგში უნდა მივიდე სათუნუქეზე, რომ გარედან ანუ ახლა ეს ნაწილები გამოვიწერე, უკვე გამოწერილი მაქვს ეს სააკეტი და ქვედა დაფა რა პლასმასი რაც გება. ზედა პლასმასი აქ არის დარჩენილი არის ადგილზე. ეგ რაღაცები გამოწერილი მაქვს უკვე დანარჩენი მეტი ისეთი აქ საინტერესო ამ წუთას არაფერი არ ხდება. ცოტას რო ვივლი, მე დაგიბრუნდებით კიდე რამე სურპრიზი იქნება თუ არა. რამე კანტი თუ გამძრო, მაგასაც გაგიგებთ დავცინებლად. ჩემგან მასალოდნელია, ნუ კიდევ ათვალიერი ასე თუ ისე ხელი მოკიდე ყველაფერს, რომ შედარებით ყარად გარიყო და შედარებით ყარად იდგა, მაგრამ სანამ არ დავშილ და არ ვნახავ წესიურად, მანამდე მაინც რთული სათქმელი. ნუ ამანქანაზე რა უნდა ვთქვათ, რა ჩვეულებრივი აფიანი გადაადგილების საშუალებაა. რომელიც ასე თუ ისე დადის. უცბად პატარა ლირიული გადახვევა, ასე იგი 27 დეკემბერია. ცოტა ამინდმა ვერ ქნა, მაგრამ ეს არის საფინალო რაიონის აუქციონი და ვინც 27 სექტემბრიდან 27 დეკემბრამდე ავტომობილი შეიძინა, ყველა იღებს გათამაშებაში მონაწილეობას. ჩვენ შესაბამისად ორი მანქანა გვაქვს შეძენილი და რა თქმა უნდა გათამაშებაზე ჩამოვედით. ცოტა ამინდია ისეთი რა, არც ისე სასიამოვნო, მაგრამ აინც ვნახოთ რა ხდება. დღეს საკმაოდ ბევრი ხალხი იქნება, იმიტომ რომ თან აუქციონია, თან დაჯილდოება, მოკლედ კი ეთქობა ისედაც საქაურობას რაც ხდება. წლის დახურვა 2026-დან უკვე გავაგრძელებთ ჩვეულებრივ ჯერ პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენი Kia უნდა დამთავრდეს და გაიყიდოს და ამ ვიდეოში ნახავთ რა თქმა უნდა ეს Kia როგორ კეთდება, როგორ მთავრდება, როგორ გავყიდით და 2026-დან მე ისე დავმოყავი ამ აუქციონებს, რომ საერთოდ აღარ მეგონი მანქანის ჩამოყვანას ყველაზე მარტივია, მოდი იყიდე, წადი, გააკეთე, გაყიდე, ანუ ისე რა, უცბად ბაც არის რა, გამოიწერე, ელოდე, როდის ჩამოვა, ვაფშე არ გიწევს თელი მაიმუნობა რა. თქვენთვის ეხლა სულ ეს იყო და გავაგრძელებთ კი ეს კეთება. რა ხდება? ჩვენი Kia შემოვიყვანეთ ბოქსში, როგორც იქნა, ეღირსა, ოჯახში მოსვლა და ბატონმა თენგიზმა მოძებნა როგორ უნდა დაშალოს Kia 5 წუთში რა, ესე ჩელენჯი გვაქვს ახლა რა. ბამპერსო, აი ძალიან უცბათო, ეგრევეო მიმიშვითო რა. მეო ვიციო. ხო და ძალიან მარტივად იხსნებაო. მაინც აწევ? არა, დაჟე? ხო, დაჟე ისე მოხსნიო, არც ავწევ მანქანასო და ნახოთ რას იზავს. მე კი მჯერა და თენგო შესაძლებლობებში ეჭვი არასდროს მეპარებოდა. დაჟე თუ გინდა ბჟუვალას აგიწყობ. ხო, რატო ხსნით ახლა ბამპერს? ესე იგი, ამ მანქანაზე არ მოგიყოლია არაფერი, რატომ ვაკეთებთ და ზოგადად რას ვერ ვძვით რა. რაც შევიძინეთ, რამდენიმე დღეა უკვე გასული მას შემდეგ. დავათვალიერეთ თავიდან ბოლომდე შავისწავლეთ რა ჭირდა. ერთი ვიცი რომ ეს გრილია გამოსაცვლელი ყველა ვარიანტში, აქ არ ჩანს, მაგრამ ნუ გრილია გამოსაცვლელი, აი ეს. მეორე ვიცით რომ ნუ ეს გრილი ეს და ეს ერთი ნაწილია, პლუს გარე ტემპერატურის სენსორი არ გიმუშავებს, ანუ საერთოდ შეერთებული არ არისო და პლუს სიგნალი არ აქვს. უყურე ამას უყურე. იქით ხარი დაშალა უკვე. ძალიან ხარი მოხსნა უკვე ბამპერი. გასაგებია შემოძმაო, გასაგებია. საღოლ მithქვამს. ხო და ეს არის რა ქვია, გარე ტემპერატურის სენსორი ვიცით რომ არ გვიმუშავებს, ვიცით რომ არ გვიმუშავებს სიგნალი, რადარი არ მუშაობდა, მაგრამ რადარი როგორც აღმოჩნდა ბამპერში არ უყენია და უყენია იქ საქარე მინაზე, იმიტომ რომ იქნააც რაღაც შტეკერი იყო გამომძროლი და შევაერთე და გაცოცხლდა. შესაბამისად, ანუ ეხლა გვაქვს გასაკეთებელი ამ მანქანაზე რეალურად ეს სიგნალი, ტემპერატურის საკითხი, გასაკეთებელი გვაქვს ეს ადგილი, იმიტომ რომ მომტრეული აქვს, ანუ მოპარული იყო ეს მანქანა და მოძღლიზილი აქვს აქ რაღაცეები. ეს გზაში მაქვს, ანუ თლიანი გამოვიწერე გზაში მაქვს და
ეს არ ვიცი ისი რა არის, ეს შტეკერი აქ არის და მე მგონი ხო, შლეიფიც უნდა მოძებნო, ან აქვე ვიყიდო, ან გამოვიწერო, ან აი ეს ბუდი აქ მოტეხე შლეიფს და რომ მოხსნი, მერე გამოჩდება მაგ შლეიფს რას უშველით. და ნუ ქვევით აი ეს დაფაც გამოწერილია ამ მანქანის გზაშია. ასევე ამ მანქანის პრობლემებს რაც შეეხება, ეს წვრილმაწვრილმანი რაღაცეები აქვს, მიჭყლეტილ-მოჭყლეტილები, რომელიც ცივად უნდა გასწორდეს ყველაფერი და აი ეს კანტიც გამოწერილი, კიგდია შიგნით მანქანაში აგდია ეს კანტი, მაგრამ როგორც ატყობთ, აქვე მოტეხილი აქვს მოხსნისას ან წარტყმისას ეს დეტალები წამტრეული აქვს სამაგრები და შესაბამისად ამის პლასმასშიკობანის არანაირი სურვილი არ მქონდა, ამიტომ გადავწყვიტე რომ მერჩივნია კანტი ვიყიდო პირდაპირ და კანტი ვიყიდე გზაშია სულ ახალი ორიგინალი. გამოვიწერე ასევე ბრიზგავიკიც, რომელიც აი აქ დგება და ეხლა მეორე მხარეს შევხედავ ამ მანქანას ბრიზგავიკი აქვს თუ არა, იმიტომ რომ შეიძლება სულ ტყუილად გამოვიწერე და საერთოდ არ აქვს. ეხლა ვეგეტყვით, მაგრამ მოხს აქვს აი ეს დაბლა ჩამოშვერილი რაც არის, არა აქვს. ბრიზგავიკი ტყუილად გამოვიწერე. ვინმეს Kia Seltos-ის ბრიზგავიკი თუ დაგჭირდეთ, მითხარით გვაქვს. ხო, მოგრათ ეგეთ წვრილმანი რაღაცეებია გასაკეთებელი. ხვალე წავიყვან customer-ში უკვე ბიჭებს ველაპარაკე, ამას გამოვჭიმოთ ამ ადგილას გასასწორებელი რაც არის გასწორდება, კრილო შეიღებება, დანარჩენს ცივად გავასწორებთ. ცხვირში ეხლა გამოჩნდება რა გვაქვს საყიდელი, გამოჩნდება რა ჭირს. 5 წუთია რაც ვიღებთ და აშკარად ბამპერის უდიდესი ნაწილი მოხსნილი აქვს უკვე. ხო, დაჟე მე ის მიკურს ელექტროინსტრუმენტს რო არიყენებ ხა მან. ბიჭო, ამას ან წამოიღებს ან ვერ. შეამოწყვიტოს? ხო. ხო, კაი. აი ბატონო, მაშინ ხელით ჯობია აშკარად. დანარჩენი სიარულით რაც ვიარე ამ მანქანით, საერთოდ არანაირი პრობლემა არ აქვს, საკმაოდ ისეთი. კარგად დადის, კვაყოფილი ვარ, არაფერს არ შეუწუხები ვარ, ხმა არ ამოვიღე საერთოდ არაფერს. ეს ადგილია ფარის გამოიღო დედაუტი. ზუსტად 6 წუთი და 20 წამია, რაც ვიდეოს გადაღება დავიწყე. თუ ჩამოვიდა ეს ბამპერი მე. თუ გეიქცა? აჰა. აი აქ ელექტროინსტრუმენტი იმუშავება, ხო, არა, ორი ხელიც არ აქვს. როგორ? არ არის შეერთებული ვაფშე? არც აქ. აგერ არის. და პრაუტკები აგერ არის? არის, იქით რაღაცა შტეკერი არის ვაფშე. პინები აქ გამოყრილი. ხო. აი ეგ არის გასარკვევი ესე. შტეკერი. ოკეი, всё, კაი, ეს ყველაფერი გასარკვევი გვაქვს ხა და მაგით უშილთ რეალურად. კაი, ეს წამი. ამას. უი. ეგ ის არის ხო, უნდა მიარტყაო რო იძახთი. მიარტყა, თენგო მიარტყა. კაი, მე? აქ რა ხდება? ალბათ ესენი? ესენი ეს აქეთ არ უყენია, კი ბატონო. ეს იყო ცოტა სხვა კომპლექტაცია. შეიძლება. ფარების მიხედვით თუ ვიმსჯერთ. ეს კაი დაწერილია. რა. ფარი. ეს ჩემზე უარესი პლასმაშიკის ნახელავი. ამოსვლის ოგის ხომ მოდის? მაინც არ მოდის ბიჭო. უი. მოიცე შტეკერი ჩახსენი? გილოცავთ, თქვენ მოიგეთ? მოხსნილი ბამპერი. თქვენ მოიგეთ მოხსნილი ბამპერი. ხო, აქ ტემპერატურის სენსორს მე ვერ ვხედავ. ეს დამგრევია. ეგ რა არის? აი ხა ნახოთ. ზედაფარი. ოკეი, ნახე, ეს корпуსიც გატეხილია ფარის, ესეც და ესეც. ესენი საპლასმაშიკოა სულ. ესეც საპლასმაშიკოა ეს. ტუმანიკები. აქ რა ერთდება? ეს არის პაუერტნიკი, ტუმანიკი, ხო? აი ეს. პაუერტნიკი, ტუმანიკია, კი ბატონო. და აქეთაც პაუერტნიკი, ტუმანიკია, ხო? ანუ თითო შტეკერი. ეხა ნახეთ სამ მხარეს თითო შტეკერი უნდა კონდეს მინიმუმ და აქვს. ესენია ეგენი. კი ბატონო. ეხლა გასაგებია რატო არ გაქვს? ეგ არის სიგნალი და კიდე აქ რა აქნეტა. ალბათ მე ვიცი. აგერ გარე ტემპერატურის სენსორი აგერ უყენია. აჰა, всё. და გასაგებია რატომაც არ მუშაობს. გასპინოვკას ანახავი და ჩასასმელი. სულ აქვს 4 პინი შეშევა. ხო. ხო, და ეს შტეკერს თუ ვიშოვით ესეც. მაგლი ღმერთს. აი ესეც შტეკერს თუ ვიშოვით და ადამიანი რო დავაწყოთ, პირველად კაი ბიჭები ვიქნებით. ეგ არის შტეკერია შეშევა. პროსტა გამოყრილია. ეს იქ დარჩა? კაი, ეხა. არის ჩქარო მშვიდად? ეს იგი. ფერიფერზია? კანფეტ. ეს წავიდა.
არის ჩქარო, ეხლა რა ურდაურიო. ეს ერთდება, ეს მიდის ზემოთ. გინდა ვშვრა? შევიდა. შევიდა? კონფეტ. ეს რეზინი მის ბურხავს. მე ამის ქვემოთ არის ლურჯი. და ხმაც გავიგე? ჩაიქნატო. რანაირად გამოცვიდა ეგრევე? მე ვიცი. იმე ქარხნულად არის გამოყრილი ვაკიდან. მეთქი მოტეხილია კან რაღაცა. არ გესმის, მაგრამ აშკარად. ხო, всё, ზისა. აბა წედ დავასვენე ჯიგორო. აი და თუ გინდა მეჩეო. როგორც მიდი. მიდი მიაპიპინე. გასაღები შეცეღელების მე რა. ეგ არის, სიგნალის გვაქვს. გარე ტემპერატურას დარწმუნებული ვარ რომ იმუშავებს. კაი, ავაწყეთ, რომ გავიკეთებია შეჩება, ეგ არის, გაკეთდა. აღარ უნდა ამას არაფერი. ესენი აქ. ესენი პავაროტნიკია თუ რაღაცა არის, ტუმანიკი ის არის. აი ესენია. ხო, ეგენი ვიცით რაც არის. всё, და მარტივია. კაროჩ პირდაპირ მიგვაქვს ახლა ეს ბამპერი. ხო. და მიყვავს მანქანა. არა, დაყენებას აზრი არ აქვს. ნომერი გადმოვიტანოთ. თუ ხო არ დავაყენოთ ეს პატკინგებს რომ დედა არ უტიროთ. ეგ კომენტ არ დამოგრებული. ხო, მაშინ მე შემილია ეს 10-იანებით ისევ დავამოკრ. უბრალოდ ჩამოიწევს. ცუდი არ იქნებოდა. ესეთ იქამდე ვერ მოვა. ხო, ცუდი არ იქნებოდა, ის დავამაგროთ მაშინ. არ მოდი ბამპერი მივადოთ ისევ, ძნელი დასაყენებელია. რავი, ეს მოიხსნა ძნელი არის. იმ 10-იანებს ხო მაინც უშვებ შეჩება. ხო, მაინც უნდა გაუშვა ის 10-იანები. ეგ 10-იანები ქვემოთ კი. გვერდებზე გვაქვს და ზედა მხარები ექნება დასაყენებელი და მე ისევ დასაშლელია ისევ ესა. ხო, მაგრამ ნახე, ეს შეიძლება ხა მანქანაში ვერ ჩავტიოთ საერთოდ. ანუ ატრაქციონი უნდა მოვაწყოთ ამის შიგნით იმაზე ჩატევაზე რა. მინდა შენ მოხარ. დაჯი. ჩამოდი. დააჩეს მივხედა. ეგ არის ბამპერი დავაყენეთ შეჩევთ კას. ოხ, ჩაჯდა შეჩევა აქეთაც ჩაჯდა. და ის გრილზე მაინც არ ვნახეთ რა უნდა მოგვესნა და რა დაგვეყენებინა. შტუკები აქვს და ვარდება თავისით. ანუ გრილი იტაკში ეს უნდა ვიყიდოთ ჩვეულებრივი, ხო მთლიანად? აგერა აქვს შტუკები გრილს? ხო. ერთი ესეთები აქვს კრუგო. ხო, ანუ ეს უნდა ვიყიდოთ პირდაპირ მთლიანად რა. და ეგ ჩვენს გამოიძახოს. всё, კაი ბატონი. კაი ბატონი. იგო და მიყიდე. всё, давай. ააწყო. მალგას არ შევერთებ ხარ რა. სიგნალი და გარე ტემპერატურა გაკეთებულია. ტუმარიკასაც რომ მოინდა ვეშტაკერებს შესვლა. გეუნები, კი არის ადამიანი. ეგრე უნდა იწყობოდეს მანქანა. არა, ბამპერიც შევაღებინოთ. კარგი, წინა ბამპერს ვღებავთ, უკანა ბამპერს პერეხოთში უკანა მარჯვენა კრილოს ვღებავთ, დანარჩენს ცივად ვასწორებთ და აბლიცოვკას ვსვლით. კანტი გზაში გვაქვს, სალონის რაღაცეები რაც გვაკლია გზაში გვაქვს, სიგნალი გვიმუშავებს, გარე ტემპერატურა გვიმუშავებს. აი აქ. ცოტა ღალატის ხმებია. კრახტება, ოპა. 1 2 3 მარტო ამოსუჭი გავს და განაჩენები დევას. კაი, ამასაც გადავატანინებ. კარგი, საპლასმასი აქვს რა. ხა ამის გამო ამის ყიდვა რა ვიცი. ამების არა, რა, კარგად იჯდა. ხო, რა. აშკარად. ხო, არა, ჯობდა დაგვეყენებინა, აი მას რა წაიღებდა შეშე. და აქაც გატეხილია. ეს თუ ვიპოვეთ, ცალკე ვიყიდი ამასაც პარემ რა. იმათ თუ ეკნებათ რა ქვია. აი ის გიშლის, ის გიშლის. ხუმრობაში კი გაარტყი. აი, მანქანას როგორ აწყობენ, იცი? ის ძირმა იპალაკ. თან ბევრი წვიმანი რო უყენიათ სულ. ხომ არა, მარტივად იწყობა და მარტივად იშლება აშკარად. კაი, всё, მოგეთ ეგ არის რა, ავაწყეთ და გავედით. დანარჩენი ბიძოსთან გაგრძელდება უკვე. დავიწყოთ წინიდან. კაროჩი. კარგია კი. მე მომწო. პროსტა ერთი პრობლემა გვაქვს რა. ბამპერია ჩახეული. აქა-იქანა ომარებიც აქვს. და მე მგონია რომ ცუდი არ იქნებოდა რომ შეგვეყეთ. ეს აბლიცოკა ახალი უნდა მოვიტანო რა ყველა ვარიანტში, ნუ ამისგან არაფერი არ გამოვა.
ამას რაც შეეხება შიგნით სამაგრები, რაც ჯდება, რაც კეტავს, ცოტა აკლია, ცოტა მოტეხილი აქვს და შიგნით არის ჩარჩენილი. ანუ კარჩ პლასმასის თემა აქვს ამას. აბსოლუტურია. ასევე აი ამ ლედებს რაც აქვს რა, უკანიდან შიდა მხარეს აქვს პლასმასები ცოტა მომტრეული, ანუ აღსადგენია რა, იმიტომ რომ წყალი შევა მე რამე რო იყოს რა, თორე მუშაობ ჩვეულებრივი ყველაფერი მუშაობს. ნახავთ მაგას? რო დავშალოთ კიდე, რო ავხადოთ არა. რო თუ დავშლით კი რა. ძალიან მარტივად იშლება. გუშინ დავშალეთ ზუსტად 5 წუთი დაგჭირდა მთლიანი ბამპერი, აი ესე გადმოვიღეთ და დავდეთ რა. ესაც შეეხება წინა მხარეს. ოკეი. ეხლა წავედით უკან. უკან გვაქვს ესეთი პრობლემა. შლახენ, ფლაყენ, ფლოპენ რა. ხო და ფლუგენ გეგე ხო. ფლუგენ გეგე ხოლენ. გაჭიმვენ, შაღებენ. კრილო. რა უნდა შეიღებოს? კრილო. მარტო და პერეხოდი პერიხოდი. Yes. ნახოთ პერიხოდის ადგილი. მარტო ეს არის ხო? Yes. ესეც არის იღებო. Yes. ოკეი. ძალიან კაი. ეს ნაწილი გზაში მაქვს, ანუ თავის კი შიგნით აგდია, პროსტა აი ეს სამაგრები აქვს დამტრეული რა. გუშინ შპრიკები რო დავაცალე წილკანში რატო შევინახე არ ვიცი. მაგრამ ეგ ნაწილი დაგჭირდება ჩვენ, რომ ახალი? ანუ რო დაждდეს რა. ეხლა უგური. ეხლა უგური. როდის ჩამოდის? ორ კვირაში. ორ კვირაში ბევრია. ვიცი? გაიგე შეშემ. ეხლა უგური. ეს ნაწილი მაქვს. ო, ნახე, ერთი შპილკა აქვს ისიც ნახევარი ზედ დარჩენი. ჩვენ უყურენ გვინდა რომ ეს რო გამოვა, ხო? ხო? მიადო? მივადოთ და სწორი იყოს. აქ ეხლა ნუ ანუ ჩვენთვის ეს გამოდგება. всё, გასაგები. გაგების დონეზე გავიგე ზმო. ძალიან კაი. всё, ეგ საკმარისია. და მე დასაყრდნოთ უკვე ახალი ჩამოვა რა. ბატონო, არ არის პრობლემა. აი, ნახე ხა კიდე რა გვაქვს რა. პლასმასებზეც თქვენ უნდა შეგაწუხოთ, სხვა გზა არ აქვს. არ არის პრობლემა. აი ეს ჩახეული. რამენაირად ქვევიდან ცოტა შევაპაჩინკოთ რომ რაღაცას გავდეს. და ესეც თუ რამეს უშველით რომ ცოტა რაღაც ადამიანს გავდეს, კარგი იქნება რა. ეგ უნდა ამოიშპაკლოს, ხო? მაშინ ხო. პლასმასის შპაკლით და შეიღებოს. ან მინიმუმ დაიგრუნტოს შავი. მე მძღოლი ვარ ძმო. ოკეი, გავიგე. თქვენიც გინდათ შეღებეთ, გინდათ არ არის სკურკაზე გაახრიალეთ. მეტი არც არის ასახსნელი სალაპარაკო აქ არაფერი, მითხარი სად დავაგდო ეხა ეს მანქანა, გასაღები გადმოგცე და კარგად ზანდებოდი. ტაქს. ტექნოლოგია. Так, შავედით ავტომობილში. ავტომობილი სად არის კია? ой, მე 1 საათია შევდივარ იმაში, რომ პროსტა დიაგნოსტიკაზე შევიდე და შევედი როგორც იქნება. დედავატი. ხო. არა, უცბად იზავს ეგ. კია, შეჭება 3 მოდული უყენია სულ. ამის ფულსკანს რაღა უნდა. ეს ეხა GL არ იყოს, რა. არა ხო, არა. თან თუ ძველი მანქანაა და ნელი პროტოკოლები აქვს, ვაფშე პიზდეცია. არა, ეს უკვე 30%-ია, 35. მე მგონია რომ დავსბროსო პროსტა და ეს შეცდომებიც გაუქრება. რაღაცა ქონდათ ჩახსნილი და ეგ იქნება დამახსოვრებული. ხო, front view კამერა და რა. თითო-თითო შეცდომა აქვს ყველგან რა. ეხლა როგორ ძრავში რა გვიწერია ეგ არის ჯერ ყველაზე საინტერესო. და მე პროსტა დავსბროსო და აქტუალურ სურამეს დაიტოვეს. ეგ ვნახოთ რა. History, ambient air temperature. გითხარ და გარე ტემპერატურა ქონდა დამახსოვრებული. კაი, თლიანი მანქანა გადავზროსეთ და ვნახოთ რას დაიტოვებს რა. და ნახე რა ჯიგარია რო წაშლის, კითხულობს კოდს. ხო, reading. ხო, უმეტესობა არ აკეთებს მაგას, უმეტესობა პროსტა და კომანდას გაუშვებს. ხელით ვაკეთებდი და მე მთლიანზე რო გავუშვე დავინახე ცოტა დებილად ვიგრძე. ხო, უმეტესობა კომანდას გაუშვებს და დავაი ეგ არის. სრულიად სუფთაა ჩემო თენგო. მოდი ახლა დავქოქოთ. ნახე, აირბაგში გვაქვს 2 ფაუთი, ეგ ვიცი რაც გვექნება, აგერ ამაკ აირბაგი, ხო, კაი, აირბაგში ძებრაც არ გვინდა, ვიცით რა შეცდომაც გვაქვს და მთლიან მანქანაში მარტო აირბაგის შეცდომები მაქვს, რაც ძალიან მახარებს. იმიტომ რომ ამ ესეც რო ჩამოვა, ანუ ამაზე უნდა ეს უნდა დავშალო, ანუ შრეიფი უნდა მოხსნა, აი ეს კორპუსი ნახე, აქ რაც არის დარჩენილი რა. ოკეი. ხო, ეს გადავიტან თავის ადგილზე დავაბრუნო, მოიცადე ეს იმ დღეს როგორ მოხსენი. ხო, არა, გასაგებია. აი ესე. ეს თავის ადგილზე დავაბრუნო, ავაწყო და თუ ვერ ავეწყე ამით, წავიდე და ვიყიდო შლეიფი და ესე რა ქვია. შლეიფს აქაც ვიშოვი. ხო, ეს შლეიფის ნაწილია რა. შლეიფიდან არის მოტეხილი. კაი, ეხლა დავქოქოთ კიდე შეცდომა. არაფერი აღარა გვაქვს. აირბაგი გვინთია მარტო. აირბაგი და საბურავი. ნუ საბურავი ვიცით რაც არის. მორჩა კიდე წავედ სახლში. არაფერი გამოსაწერიც არა გვაქვს კუთხით. ესე იგი
სადღაცას გაწყდებოდა ვიდეო და ეხლა იქიდან გავაგზავნოთ რა რამდენიმე მოქმედება ჩავატარე ამ მანქანაზე ისე რომ არ გადამიღია. ესე იგი შეიღება ეს მხარე, ცოტა დასამუშავებელია, დამთავრებული არ არის. ეს ნაწილი გზაში გვაქვს, ამას არ უყენებთ, ახალს ვაყენებთ ყველა ვარიანტში და კიდევ ვერ ჩამოაღწია რატომღაც და ეგრო ჩამოვა მაგასაც დავაყენებთ და წინა მხარე გვაქვს დაშლილი. მოგეთ რო შეიღება და გამზადდა მანქანა ყავდა წაყვანილი, ცივად რაც იყო გასასწორებელი, ყველაფერი გასწორებულია საერთოდ იდეალურია გარედან, ეხლა ჩაღუნული, ამოღუნული არაფერი არ აქვს. ცხვირი გვაქვს დაშლილი, იმიტომ რომ აბლიცოვკა იყო მოსატანი. კი არა, გზაში აღარ ასიგნალებდა და იმედია სიგნალს არ მოეკითხა. მუშაობს კი. ხო და ეხლა აბლიცოვკა ვიყიდე. უბრალოდ მანქანა სავსეა ნაწილებით. ანუ ეს დაშლილი პლასმასები რაღაცები ყველაფერი შიგნით დააგი. აბლიცოვკა ვიყიდე. ესე გამოიყურება ჩვენი ახალი აბლიცოვკა. აქ ქონდა წინას მოტეხილი და რაღაც აქედანაც ატეხილი იყო და ასე შემდეგ. რო გითხრათ რომ საამაყო ხარისხია თქო და მომეწონა თქო მოვიტყუები, მაგრამ ნუ ფორმა გაავს რა, თვალები გაავს. ჯობდა ალბათ ორიგინალი ყოფილიყო. ახალი აბლიცოვკა უკვე საღებავამძვრალი არ ყოფილიყო, მაგრამ არა უშავს. ალბათ ესეთი უნდა იყოს, მე ვერ ხვდები მთელ ხიბლს. და ეს არის აბლიცოვკა, რომელსაც ერთი კვირა ველოდებოდი. პარასკევს შევუკვეთე. არ დაგირეკეს, ესე იგი. გადმოვიტანთო, ანუ მაგარი ხალხი არის. თან რო უკვეთოდი, კითხე ბიჭო, ანუ რომ მოიტან დამირეკავ თქო? კიო კაცო, სამშაბათს უნდა მოვიდესო, მაგრამ მე გვერდზე ვიღაცა მოთხრა, არა, კაი, ორ შაბათს იქნებაო რა. ბაზარი არაა, მეთქი, ჯა ორ შაბათს თუ იქნება, მაგას აჯობია. ურეკავ ორ შაბათს საღამოს. არავის არ დაურეკია მეთქი და ხო არ მოუტანიათ. არაო კაცო, პარასკევს თუ შევუკვეთე, სამშაბათს მოგვაქო. ბიჭო, მეთქი, ანუ რავი, მითხეს რომ შაბათს უნდა მოვეტანოთ და სამშაბათს რანაირად მოვა. კაი მეთქი, ჯანდაბას დავოდები სამშაბათამდე რა. სამშაბათს არავინ არ დამირეკა და არც მე აღარ დაურეკე, რომ მეთქი ალბათ რომ მოიტანენ, დამირეკავენ რა. 4 შაბათს ურეკავ რა, დღეს. პარასკევს რომ შევუკვეთე, აბლიცოვკა სად არის მეთქი რა, ანუ უნდა დაერეკათ რომ მოიტანენ თქო და დღეს გადმოიტანენ 4-5 საათისთვისო. ბიჭო, მეთქი, ანუ ჩემოცმაო, რატომ ეღადავებით? ხო მითხარით რომ 2 შაბათს გადმოიტანენ, მე 2 შაბათს დავერეკე, ხვალ გადმოიტანენ რომ მითხარით და ეხლა მეუბნები დღეს გადმოიტანენ და მეთქი გუში უნდა გადმოიტანოთ, როგორც მინიმუმ მეთქი და რა ხდება? ხო, მაშინ თუ გითხეს რომ სამშაბათს გადმოიტანდნენ, რომ მაშინ უკვე მოტანილი იქნებაო და მოდიო. დედამ, ანუ კომუნიკაციის მაგარი პრობლემა აქვს, აი სერიოზული რა. თუ გინდა დავასახელებ რომელი კომპანიაა. გაცვეთილი აბლიცოვკა რომ მომყიდეს, ზაზორები რო არ ევთხევ არც ერთი და თან როგორ უნდა გადმოიტანონ რომ ვერ დაამოღამეს. მოკლედ, ეხლა დავტოვეთ ამ მანქანას, ცხვირი აიწყობა, ცხვირის აწყობის მერე, გადაგყავს ესით წილკანში, ვაწყობთ სალონში რაც აქვს გასაკეთებელი, მერე მივდივართ თვლების ნახრის გასასწორებლად, ხოდირაზვალი, იმიტომ რომ მარჯვნივ აქვს დაგული ესე დგას და მერე მივდივართ ქიმწვენდაზე, ქიმწვენდიდან უკვე მივდივართ ტერმინალზე და მოკლედ ეხლა ძალიან შორს გავიჭერი და წავედით ეხლა. მიღე მოვედი იას ასაყვანეთ ჩვენი დაჭეჭყილი კიას აღარ არის დაჭეჭყილი როგორ მაინტერესებს ის ჩვენ ჩინური აბლიცოვკა როგორ დგას გამარჯობა სტუმრებს იღებთ დასტი გაუმოჩეს როგორ ახარ ფაქტობრივად ჩვენი კია ხოძეა ძმაო დაჯიგარი ხო ბაზარი არა ამის ქარხანა და ამის დაიწვას რატო ეს 1000 მილიონი ნაწილისგან როა აწყობილი ანუ ისა თან ყველგან კბილები აქვს და ხო კი და ეს ანუ თლიანი ეკრანი არის ამერიკაში ანაწყობი რა ხო კი აი შიდა მხარე რა რაზე თლიანად ეს დგება ყველაფერი შესაძლებელია არ გამორიცხავ საერთოდ ამას იმდენი კბილები აქვს ნუ რაღაცები პატარა მიტროლმოტეული ხონდა რა არა უშოს ეხლა რო უყურებ მანქანას გავს აშკარად ხო რავი ერთი ამაზე ვნებურობდი და მე გუშინ რომ მოგვეცი დაბრუნო დავამბობ. ბიჭო, არა, ნახე რა იყო თან ეს არის რა ქვია. ეგ მეც ვიფიქრე რა, მეთოდი, მაგრამ კაკასახში რა ხან უკვე დაბრუნქონდა რომ მიდი შეღებე. უკვე მიდი მიუშვი რა, თუ გამოვა, არ გამოვა, მაინც შესაღებია რა, ამის დედასოთია რა. ჩაფუჩი ავიხმარე, რაც ზიანს აკენებს, რბილი ჩაფუჩი ვიხმარეთ და ეგ არის აქედან თენიშმენი რამე და ბიჭო, არა, რავი, კონფეტია. ძალიან მომწონს. ცივად გასწორებაც ვიცი, რა? ვასწორებ ცივად, აღუნულ კაპოტებს. სხვათა შორის, ანუ ეგ მონაკვეთი ცივი მეთოდით ზოგადად არ სწორდება რა, ანუ იმ მეთოდით ეხლა რასაც აი ჩაღუნულებს ასწორებენ, მაგ მეთოდით ეგ ისედაც არ სწორდება რა და ხო, ეგ არის მუშურგლეხური და ძალიან კარგია რომ გამოგვივიდა. ესეც კონფეტ. აქეთ ხო, რა ვიცი, ისა. წებოები გვაქვს ასაცლელი. ამაზე იქროქანი რაღაცა რა პატარა მიტოჭეთ და მივაპრიალეთ რა. ურმესი მადლობელი. ბიჭო, გასწორებული ის
მომეწონა, კარგად. საკაიფოთ არის, ანუ ბევრი იქონდა თან. ანუ ის ხო გვახსოვდა ჩვენ და იმის გარდა იმდენი ქონდა გარშემო ტოჭკები რა, რომ ძალიან კარგად იმუშავა, მაგ ბიჭმა თან кайფასში გააკეთა რა, ანუ ძვირდა რაღაცას არ გამოურთმევი. ტოჭკაში რა სტანდარტი რა აქვს? ტოჭკაში არ ვიცი, ტოჭკით ეგრე არ დაუთვლია რა. კი, ანუ რავი, ეხლა რო უყურებ. ან ვაფშე რა თქმა უნდა გავიდა შემდის, ალფა. კი. უაძაგები. ალფა გაყიდა, აუდი იყიდა. ბიჭო, რავი, სასიარულოდ. აი გამოვიდა რა. კი, ანუ. ნეტა შემდეგი რა იქნება. კაი, წავედით, გასაღები სად არის? შიგნით? გასაღები რა თქმა უნდა, რატო ერქვა და ხვალე ექნება ზამოთი, ბრატ. ბიჭო, რას უშვებით? აკუმულატორი როგორ ჯდება აქ როტოვებ მანქანას? მოდი 100 სად არის? ეს არის ნაღდი მანქანა. ემი გავყიდოთ ამით ეს დავიტოვოთ. რა ხავს ეხლა? იმის X-ის გარდა. არაფერი, Mazda რამაზა? RX-8. ის? მასამე. ყავს რა დგას. და 39, რომელსაც კაროვკაზე დედა და გაჩერებულია დგას. ფეხით დავდივარ ბუჟ, მანქანები აღარ დავჭი. იმიტომ იმაშვები რა ყიდულობ არა, ამასაც რავი, რო ყიდულობ. სუპერკარში რა მაშინისა. ამასაც რო ყიდულობ, მაქსიმუმ შენამდე მოვიდე, ანუ მაქსიმუმ ის რა ქვია, წეროვანი ორთა ჭალა გამოვიარო, всё. კარჩე 39 გავჭებულია, X პროფილაქტიკაში დაშლილი დგას, Mazda წილკანში დგას, ის 200 გასათამაშებელი წილკანში დგას, რა დამრჩა. всё, მეტი აღარ. და X4 მეუღლის რა, ის კიდე ცოლის არის და ხოლმე რა. ერთი აუდი ყავს და ის დადის. ხავს რაღაც ის. არა, მეუღლის საქანელს არ თვლით ჩვენ რა, ეგ არ ითვლება. ეგ ის არის, რა ქვია. ეგ ითვლება, როცა გასაკეთებელია. ძალიან, ხო. მაშინ შეიძლება. კი, კი. მაშინ და ძალიან რო გვიჭირს მაგ შემთხვევაში რა, აი ძალიან ბოლოპის დეციროა, მე შეიძლება რომ წავიყვან რა ცოტა ხანს. და სხვა შემთხვევაში, როდის მიყავს გასაკეთებელია? ან წავედი, კარგად ზანდებოდეთ. ის კარები გავანგრევ. რა უნდა, კაპოტია ღია ამის დედა. არ დაიბოტა? არა, ციკვინებს გავუშვი. ეხლა უეჭველი დაიკეტა. არა, კიდე არა. რამე შტეკერია. ეგ არის მაგის შტეკერი, კი. სენსორი ეგ არის. რამდენად კეტავს სენსორს ეხლა ეგ არის საინტერესო. აქ გძელდი. არა, ეგ არაფერ შუაში არ არის. გადაობა. ნახე რა, არა, გადაბმაზე არ არის. იცი რა გავარკვიოთ, ჩვენ ეხლა მაგ სენსორის შამკეტი წერტილი სადაა აქ რა? არა, ეხლა მეორე უნდა რაღაცა დამჭერი. არა, ეგ არ მიშლის არაფერს. არა, ნახე, ალბათ ეს აი, ზოლად ჩავაწვე? ხო. ძალიან გაგიჭირდება. მაინტერესებს რა აწובה რა, ანუ ეს აწובה იქ რა. და დავკეთოთ ბოლომდე რომ იქამდე გადის თუ არა, ვნახო და თუ არა იქნება ამას დაურეგულიროთ ან რაღაც ეგეთი უკნათ რა. აქვს არეგულიო. არ აქვს, მაგრამ აი მას მოუღუნავ აქეთ რაღაცას ვიზავ რა. ეს ხო არ არის ნეტა, აი. ეგ არის, კი, პროსტა ნახე, აი ეს უნდა მოვიდეს და მაგას მიეყუდოს რა. ეს შეგვიძლია მიუღუნოთ ცოტა. ხო და მაგას ვიზავ ზუსტად რა, ვნახო და აჰა, ჩავკეტოთ. მიუღუნე უკვე, დავაი ჩავკეტოთ, მიუღუნე უკვე. კაი, დაკეთე კაპოტი. დააბრახუნე. ციმციმებს? კაჯმა, ძმა. აი, კაცსა რო აქვს ცოდნა. ყველაფერი გამოსდის რა. ხელი რო აქვს ოქროსი. ეგ მიკროფონი და წავედი. ძმა, რო ვაკვირდები? კაი, მოკლედ ეხა წავედით და წილკინა გავაგზავნებთ რა. ამიერიდან წესირად დაიქოქება და ჩაქრება. შემოიტანე ამანათები? ჩემები კი. მაშინ მე შემცასაც წამოვიღებ და გავხსნათ ყველაფერი ერთად, ვნახოთ რა არის. დავაი, დავკეთოთ კარი. დავსხეთ. так, ვნახოთ ეხა ჯერ ჩვენი შეძენილი ნივთები რა ჩამოგვივიდა. პირველი არის საკეტი. ზოგადად იძახიან რომ მოპარული იმის რა ქვია Kia და Hyundai-ის კეთებაო, ძალიან ძვირი ჯდებაო, იმიტომ რომ ეს პანელი რულის ქვეშ რაც აყენია პლასმასი 600 ლარების დაშლილებში და რაღაცეები რა. ხო, ეხლა განახეთ რა რაშია ნაყიდი. ეს საჭის მექანიზმი. ამას აქ ძალიან ძვირად ყიდიან რა. ხო, მთლიანი. ხო, მთლიანი და ზბორად, კი ბატონო, როგორც იტყვიან, გადავიტანთ, ის შლეიფი უნდა მოხსნათ, რომ იმის შტეკერი გავაკეთოთ, ქვევიდან რაც აქვს აირბაგის შტეკერი აქვს მოდგლეზილი
და ეს უნდა დავაყენოთ. ამ ერთსაც რა ორივეს, მაგრამ ამ გასაღებს გავაყოლებ იდეაში, ესე ჩამოვკიდებ და იქნება, ეს დაკეცილ მდგომარეობაში და ახალ პატრონს თუ სურვილი ექნება, მე შეუძლია ეს მოხსნას და გამოჩარხოს და აყენოს აქ იმ საკეტის და ჩვეულებრივ იმუშავოს. ეს რაც შეეხება საკეტს. გამი რაში 80 და რაღაც დოლარი რა. დაგის ესაა არა, აქ არ ვიცი, ეგ რა ღირს არ ვიცი, მე ვიცი ამაზე ფასი. ამაში ეძახიან იმშოს ლარს. ეს არის უახალი Kia Centrიდან გამოწერილი, რა თქმა უნდა, ორიგინალი. $600 და ამაში მე ვიცი $40 თუ სწორად მაქვს. ახალში ორიგინალში. დაში ეს მე მგონი ყველად ჩამოვიტანე, იმიტომ რომ მანქანის სურათები არ მქონდა, სახში ვიყავი და მაგრად მეძარებოდა მანქანასთან ჩასვლა რა და ჩავთვალე რომ უეჭველი აქვს ეს და უეჭველი აკლია თქო რა. ამიხვდებით რაც არის და რატომაც გამოვიწერე და მიხვდებით რომ სულ ყველად გადავიხადე ამაში ფული, იმიტომ რომ არასდროს არაფერში არ გავამარჯვება და ვინმეს ყავთ ისეთი კი არა რომელსაც შეიძლება ეს გამოგადგეთ, გაჩუქებთ. თუ უყენია მოიცადე ერთ წამია. მეორე მხარეს არ უყენია უეჭველი, არ უყენია თვითონ. უკანაა რა ეს და იდეაში იქითასია რა. ანუ ეს კანტი ხო ეკლდა რა, ანუ ეს ხო დაზიანებული ქონდა და მეთქი ეთყობა ბრიზგავიკით ის იქნება თქო რა. ამის ბრიზგავიკია ეს წესით რა. როცა სხვა არც ერთი არ უყენია და ეს ერთი ცალი ალბათ არაფერში არასდროს არ გამომადგება და თუ ეს დაგჭირდეთ გაჩუქებთ ამას. აი იქ იქნება თაროზე რა. ვინც მეტყვის რომ ეგო მაჩუქეო, თვითონ მითხრა სად დევს რა. აი აგდევს თაროზე. რო იცოდე მაინც. მე ვერ გავიხსენებ მაგას სად დავდი. და ამის ჯერიც მოვიდა. ეს ამის ესე შეფუთო რომელო მოიფიქრა არ ვიცი. აშკარად რაღაცა ნიჭის პატრონი იყო. ეს ესე არ იხსნება? ჩანაირად არის ვერ მივხვდი ეს როგორ უნდა გავხსნო. ვიცი როგორ იხსნება? უბრალოდ დაკეთებული. ხო, რომ მოცულობაში ტრანსპორტირებაში ფული არ გადაეხადათ. так, ეს არის ასევე ახალი და ასევე ორიგინალი Kia ბრენდის. მაგარი ლოგო გააძრეს. Kia ეს არის აი ეს კანტი უკანა მხარეს რაც უყენია თავისი და რო არ მოგწონდა, მე მგონი შპილკებიც შპილკებიანად არის, ძალიან მიხარია. ისინი მაგის შპილკებია? კი, ისინი მაგის შპილკებია და ეს არის აიღეთ ერთ-ერთია პირდაპირ გამზადებული, აიღე და დააყენეა. რაც ძალიან მახარებს. კაი, დავიწყოთ მე მგონი საჭის მექანიზმით. ეს ახლა ამის მიყენება არაფერი არ არის. წავედი ხა როგორ დავშავ და რა უნდა დავშავ, ჯერ იმას შევხედოთ. რა არის? ზედახარი უნდა მოხსნათ? უნდა ზედახარის მოხსნა? ხო, კი ბატონო. ამ ზედახარის რა მოხსნის შეჩება? ეს არის ჩასაჭრელი. შტამპოვკა. შტამპოვკა. აი, მაგაზე გავერთობით. ეს ხალხი. არა. რას უზავრო? პლასმასი არის აშკარად გაშვებული და. მოვტეხოთ? ხო რა. თუ პლასმასია კი ბატონო. აბო იმასავით არაფერი არა აქვს. კი ბატონო. გადავუდეთ და კაცან და ია. კი ბატონო, თუ პლასმასია შეგვიძლია ანდალონი მესილური ვცადოთ. ხო, ეხლა მან ბალგაკით რა ჩავარდა. ხო, ანუ მაგარი საჭირო იქნება, მაგრამ ეს მაინც მოსახსნელი გვაქვს. ჯერ ეს მოხსნათ და მაგას მე მივადგეთ, რომ არ ვეწვალოთ რა. კაი. შლეიფი იხსნება როგორ? ეს რა აქ მოტეხილია თუ მთელი? რაღაცა თითქოს მოტეხილია? არა, ამის ჩასასმელია პროსტა. სავარაუდოდ იმას არის. კაი, საჭე როგორ იხსნება? აგერ აქვს ერთი შესაყრელი, მეორე მაკეთ ექნება. აი, ეს გამოვაგდოთ, საჭეს გამოვაგდოთ, შლეიფს მოხსნით. აი, დავიწყოთ. პროსტა მივიღოთ. მოხდა? ხო. ბენესავით არ არის? არა. ეხა ეგ ველოდი რომ მეთქი უნდა დავაკვდე ამ აირბაგს რა მოიღებს. თქვენ გაიხარეთ ბიჭო. ესენი არიან ხალხი შეჩება. კიდე ექნება, ერთი კიდე ექნება. ბიჭო. აბა ბენზე სიგნალები და აბა ესე. მოიცადე? ჩემი კარგი. ბიჭო. ერთი პლუსი კი ეს. კი, ანუ აშკარად ისეთი დიდი პლუსი ეკონდა, ჟირნი პლუსი ეკუთვნის თან. ისეთი ჯანსაღი პლუსი დაიმსახურეს ამ ქმედებით. აირბაგს ხსნით და ჩახსნით. ქალები ხო არა ვართ. თუ კი არის რანაირად იხსნება. ვაფშე არ იხსნება შლეიფიდან შეჭა. ეგ კი აქეთა? აქედან იხსნება. აქედან იხსნება. პიქთული მინდა რამდენად კი. მოიცადე?
მეგობრებო, თქვენ შეიძლება ეხლა ნახოთ. არაფერსაც არ ნახავ. ეს აღარ. კაი. 21 გავს. 21 და დიდი პისტოლეტი და ამის დედას. აუ რა კაია ვინმე როა ბოქსში და რო გეხმარება რა. ინსტრუმენტებს რო გაწვდის. რა ხდება? ის მოეშვა რა ქვია. ღერძი. ხო. აი სამაგრი იმას კრა. ასევე საჭეს ვინმე თუ ოდესმე მოხსნით, მოშვებული ბოლტი აუცილებლად ოდნავ გადაუჭირეთ და მე დაკაჩეთ სახეს არა საჭეს, იმიტომ რომ ძირითადად კბილების ჩამტრევა იცის ხოლმე საჭის ბოლტის გადაჭერის გარეშე დაკაჩვა. და ძირითადად უმეტესობა მანქანაზე საკმაოდ გაჭედილია ხოლმე და ამოსაღებად არც ისე ადვილია საჭი. так, ეხლა რაც შეეხება შლეიფს. ეს შლეიფი არ უნდა დაგვიტრიალდეს. სამწუხაროდ სტოპორი არ აქვს, ამიტომ მაქსიმალურად ყურადღებით უნდა ვიყოთ ამასთან. კაი, შლეიფი როგორ იხსნება ეხლა აქედან? დაკბილი. მანდაც კბილი აქვს. ცოტა ადამიანური ინსტრუმენტით რო ვაკეთებთ ეხლა მე ამას. ალბათ უფრო მარტივად ვიზავდი, მაგრამ კაი, აი შლეიფი ვარ გასაკეთებელი ხა. წებო გვაქვს სუპერ წებო? კი. გუდ. და ეს აი უნდა ჩავსვათ თავის ადგილზე, ოღონდ პინები უნდა ამოვაუნოთ რა. მინიმუმ და გავასწოროთ ეს პინები და მე ეს უნდა დავსვათ, აი მოწყვეტილი ხო არ არის რამინეტა. მოწყვეტილს არ გავს აშკარად. 4 წვერი აქვს და აშკარად აქაც 4. იგეთენ. ой, ეხა ეგ ცოტა წებო ჩავასხად და ეგ არის. სარსაც წამსვლელი აღარა. ой, აი მეტი ხო არ უნდა ამას არა. არა, რა, იქაც არ გაჩნდება. მithქვამს რომ ამ წებოს ვერ ვიტან. თუ არის სადმე საშუალება რომ ეს წებო არ გამოვიყენო, არასდროს არ ვირენებ. რატო? რავი, უბრალოდ ბავშვობიდან ეგრევე. აი, ეხა ეს იხსნება 2 ცალი ფიგურნი აქ თენგო. რა კარგი დასაწყობი მანქანაა ბიჭო ეს რა არის? შეიძლება თავის თიშლება ცოტა ხაი რომ დააკვირდა შეიძლება ნაწილები დაძვრეს. ნახე, ერთი ეს აღმოწმოს. რა, მე ეგრე რო აქვს გაკეთება. იმას აქვს სამაგრები და ქვედას? ხო, ბაზარია მოხსნას და რულის გარეშე ვერ ჩამოხსნი მაგას რა. ხო. მაგიტომაც მაგიტო ამტრევენ კი. ერთი ეს მოიფიქრებინათ, რა, ეგ გასაჭედი უნდა ერთი პატარა და ეგ არის. გაჩერდა. კაი, ეხლა ამას რას უპირებთ? აბა მამე რამე ბაივოი. თუ პლასმასია მაგას უტირებ. აბა. ამის მოხსნა არ იქნება ადვილი. ყველაზე მარტივად როგორ შეიძლება რომ მოჭრდეს. პლასმასია ეს. არა. მოთხოვებ? დოკოკო. მოითა. აუ ესეთი ძეცკი რაღაცების კეთება რა, მაგრამ ასწორეს ი. ხო, საბავშვო საქმეებით რო ხარ დაკავებული. აუ არა, ტორპედოს არ ვაფუჭებთ. მაგას წინასწარ ხო შევთანხმდით. სადაც არა ჯობს გაცლაჭობს. შემოიტანეთ ფუგეგეკ ხოლენი. შეიძლება აქ რამდუათ აღარ დამჭირდება და ახალი წამააყოლე. გასაღები მათხოვებს დავრწმუნდე რომ მუშაობს. ეგ არის. ეგ არის ნაღდი. ეგ რა თქმა უნდა არ ვიცი, მაგრამ კაია რომ მომეცი. ვა, რა ღერა მაგარი რაღაცა, ვთ გაკეთებული. დარწმუნებულები არიან, რომ პლასმასში ხიად ძალიან თუ დამოუჭირო, რომ ეს თავი უნდა მოწყდეს. რა შეგეძლო და ხსნის თუ არა ამოწევ შეჭე. Skopja misko. სემინასე. ხო ვიკითხე არა დედა. ჩახტა. ხო აი მაშინ. პლასმასის რეზბა მოუწყვიდე. სამოვიდე მთლიანი პლასმასი, ანუ ეხლა გვინდა ამ დიამეტრის ბოლტი ესეთი სიგრძის. და ჩვეულებრივი ბოლტი გავუკეთოთ რა. რა გათვალიერე.
თენგომ კამერა დამაჭერინა და გადაუღეო და უღებ. ნახეთ შიგნით როგორი ნახრეთი აქ. ვარა მაგარი ნახრეთი აქ. თენგო ბოლო დავინახე. ეს მონიტორია მეგობრებო. ესა ენტერი, ანუ ტუნე ენტერ. ნახე, ამას რო დააწვევი ნასტროიქში შედიხარ პირდაპირ. ტუნე ენტერ, ნასტროიქში შეხვედი ეგრევე. დააწვევი კიდე გამოხვენი. თენგო მოვიდა ბოლტებით ხელში, კარგად. ხან ამას კაიჯანი უნდა მოსოდი. რობოტ აშკარა. ხო, ანუ მაგითო ვიკითხე რომ მან ცოტა ფატალურად უნდა დასრულებულიყო ეს ყველაფერი დასრულდა კიდევაც 13-იანი გვინდა. სულ ერთია. კი. ოდიში. საკმარისი. ეს დაწავარს. ამაზეც ბოლტი უნდა გაუშვა ამის ადგილზეც რა. აჰა, შევედი ტუნელში. კარგი. მოგითხრენ, კარგი. მოგითხრენ. არა, კარგად გასარწაო, იმედი მიქონიოთ. ვინმე თუ ეს მანქანა იყიდეთ და ჩამოგივარდათ, არ შემაგინოთ რა, ძალიან გთხოვთ. ჩემი ბრალიანანი, მე მინდოდა რომ კარგად გამეკეთებინა და ისე გავაკეთე, როგორც ყოველთვის კეთდება ხოლმე. ხო არ დავაერთო აირბაგი და დავსბროსო და ვნახო რომ ნამდვილად მუშაობს. თუ აზრი არ აქვს და მაინც იმუშავებს. მე მგონია რომ იმუშავებს. აი პროსტა პინებში რამე არ კონდეს შესაძლებელი 8 წყობილზე, მე ძალიან ძნელი იქნება ეგ შეზრომა და რამის გასწორება. დიაგნოსტიკა სადა გაქვს? რომელი? ეს აუტელი. აუტელი მანქანაში. მე შენ აუტელი გააძრე, მე აირბაგს დავაერთები. იცი და იქნება ვაფშე ისე ჩააქროს. რან შეგაგეთეთ თქვენი დიაგნოსტიკა. თავის კაბელიანად კარგად იხავ. ჩემი საჭი გადიზმაო. იქნება დავაპერებით. არა, პერემიჩკების მეტი რა გვაქვს, მაგრამ. არა, ხო წინ. გავალახასტოვეთ და ჩავაგორით. იქ ის გვიდეს, აკუმულატორი გვიდეს, Mazda-ს ბოლომდე დატერინე შეჩემ. თუ არა და power charger-ი გვაქვს. იმიტომ ხო არ შეიძლება დაყო. ის charger-ია, როგორ არ შეიძლება, იმ სტარტერიც არის. ალბათ უფრო. რასოც არ არის, მაგრამ კაი. კაი, თუ არ არის რაღაცას, ეხლა მივალ დავაერთებ. და სანამ მორჩებით, აკუმულატორ შეიძლება ყურებიდანაც გადმოუყვანოს. ფოსა და ხელფერს შუა. მოკლედ, დღევანდელი დღე, ეს ჩართულია? დღევანდელი დღე ამით დასრულდა. სწრაფად და მარტივად, მეც რო არ ველოდი, ისე მარტივად. მე ანუ ველოდეოდი, რომ რაღაც პრობლემა უნდა გამოჩენილიყო რა, რაღაცა ბოლტი დაგვაკავდა, რამე ნაწილი არ გამოვიწერე და მოვიწყდა. რაღაცა უნდა მოხდარიყო, მაგრამ არაფერი არ მოხდა, ამიტომ ხვალ, კი არ და ზე. ანუ უბრალოდ ხვალ საბუროს გავაკეთებ, რო გაზდის, გავრეცხავთ, სხოდრაზვალსაც გავასწორებთ, იმიტომ რომ ესე იყურება. და წავიყვანთ უკვე ტერმინალზე. რა თქმა უნდა, თქვენთვის კი არა და ჩემთვის ზეგარეთ, თქვენთვის. და აქედან გრძელდება. თქვენ როგორ ახართ? ბიჭო, რა სიცარიელი გაქვს რა? მამა, რა ხდება? ჯამო, როგორ შეკიდე რაღაცები დავატებე ზეთებში და რაღაცებში? ზეთები აღარ ჩავმოყვა. ზეთებში. ზეთები აღარ ჩავმოყვა, თუმცა იმას რა ქვია? რომ პატარა თავი გავუყდე, რომ. აბა, შენა ტანი უნდა რა. თქვენ კი რეკლამა არ გჭირდებათ, მაგრამ მაინც რა ვიცი რა, ჩემი რა. იმას რა ვიცი, რა იცი რა შეგამო. მოხდა რეკლამა რა. რა სიმშვიდე გაქვთ, რა ხდება? რა სიმშვიდეა, რა გავუშვა მანქანები. მამა, რა ხდება? ავტომობილი ნეიტრალშია. შეგიძლიათ აკატაოთ. აუ, მე ვიცი რომ მიდივარ რული გვერდზე დგას და თან მეჯაჯგურება და მაგდენი ინფორმაცია მაქვს. საშუალო დაიკავე რა. აი ხელი წავლე და
წავავლე. მოიცა კარგად ვერ წავავლე. ნაკანშინიკები უდარნები კაი გვაქვს. რა სიმშვიდე მე რომ მოვიდა რა ამბავი. ბიჭო ხო და ანუ ეს არის დღეს მაგარი იღბალა დღე გვაქვს ჩვენ. აი ხლა რაზვალნები და რაღაცები არ დაიწყოთ. ო, საკაიფოა. სადედება უკვე. ო, დედა. აბა რაზვალნი აღარ არის. რაზვალი არა სოსანი ამორტიზატორი დავიჭერო. ორივე გიტარა გაყოლე გიტარები. ორი. გიტარის ყურებია დაღუნული შემოგვაქვს ცო ხედავ. ეს გამაათრიეს კი, აქეთაც იგივეა. უიმე გამონათრებია მამის მინე ახლა ან გიტარები უნდა დაცვალო ო, ან კიდევ აი რამენ ერთი ყურები გაასწორებინო დისკში იყდი მე კი მივხვდი, მაგრამ თუ ვერ გაასწორეს გიტარები გინდა ვასო მე შემატრელი უკანა ხარ გაუსწოროთ აი ჩემი კარგი ვატირე რა უკანა შტანგას უკანა გიტარას გაღონულია ბიჭო აბარადში. მოდი აუ ხედავ აქედან. აქედან მივხედავ რომ არ მოვიდი. არი ასკეტარირირო მიდი გენაცვალე ო, აი ეგენი დამირეკე მოდი გავასწოროთ წახვალ გაყიდე დღეს არა და მივყავდა დასატოვებლად უკვე. არ გამოვა რა დაგიბრაკავე ძალიან არის ის უკანა გასწორდება პრესი ტემპერატურა შეაჩერა აქედან მოვიდა. ფარების ჩაქრობა კარგი იდეა. გიტარები მოიკითხე. მოიცადე, ეხლა ვიგეტყვი რა ვნახავ რა მანქანის მიდის. შეიძლება რამე ისეთის მიდიოდეს, რომ თელ საქართველოში ეყაროს, ამიტომ ორი ძამით. ვაიმე დედა. არა, ძმაო, უნდა გავასწოროთ. მარტო ამასოლებია ხო? მარტო სელტოსზე მიდის. ესეც მარტო სელტოსზე მიდის. ვასწორებთ. მოკლედ ეგრე მოგვიწია, რომ კიდე ახალი პრობლემები აღმოვაჩინეთ. მადლობა ზვიადის ახალი პრობლემების აღმოჩენისთვის და ეს ლაპებით გიტარები აქვს გაფუჭებული ცოტა და ეხლა მაგას შევაპაჩინგებთ. მე ეს ხოდირაზველი და დღეს ჩაყვანაზე დატოვებას ვეღარ მოვასწრებ, მაგრამ იმედი მაქვს ხვალ მაინც ვიზავთ. ნახოთ. ყველაფერი სტანდარტულად ვითარდება, როგორც ხდება ხოლმე, ამიტომ ახალი არაფერი არ არის. მოკლედ ზვიადი დამირეკა ეხა რაზვალნებით შეცვლილია, სავალი ნაწილი გაკეთებულია, სხოდი რაზვალი გასწორებულია. ეხა შევარდები, გასაღებს გამოვართმევ და წავედით, ფაქტობრივად წავედით წეროვანში. შეგვიძლია აქ დაჟე ეს ვიდეო დღეს. აი აქ დგას უკვე მანქანა გამზადებული და ეს ვიდეო შეგვიძლია მარტივად ესე დავასრულოთ. კაი, ესე დავასრულოთ. ტაქს, მოდი ვარე მოვყვეთ ისტორია ჩვენი ავტომობილის, რომელიც როგორც იქნა გაკეთდა და ტერმინალზე ჩამოვიდა. ესე იგი, ეხლა ტოვებთ გასაყიდად, ასევე MyAutos-ს და ყველგან ბიჭები თვითონ დადებენ სურათებს რაიონის გვერდზეც და ჩვენ ეგ ვალაკიტა საცილებული გვაქვს თავიდან, რაც ძალიან მახარებს და თან მოხარებელთა ურთიერთობა არ მომიწევს. ეგეც ძალიან მახარებს. ამიტომ ეხლა ცოტა ხანში ვინმე დაურეკავენ, გამოვა მოვაქცევს ყურადღებას, ასე ბოლომდე არ ვარ ჩამოყალიბებული, ვიცი რაც მიზის, მაგრამ უბრალოდ მოდი ვარემ აქვე ვიტყვი რა გვიზის, ანუ 8 და 4-ად მოვიგეთ და დაახლოებით 3000 ლარამდე დაждდა მაგ მანქანის გაკეთება, თავიდან ბოლომდე რაც გავაკეთეთ ყველაფერი, თავის ნაწილებიდან ყველაფრიანად, ანუ დაახლოებით უხეშად რო თქვა 9 და 6-მდე გვიზის ეს მანქანა, ანუ 9 და 5 და რაღაც საწვავებს და რაღაცებს არ თქვიან, 9 და 6-მდე გვიზის. ბაზარზე განუბაჟებლები დგას 12-ად, 13-ად, 12 ნახევრადაც. თუმცა ჩვენ როგორც მალე გაყიდვის მსურველები და არა მილიონის მოგების, ამიტომ დაახლოებით ალბათ 10 ნახევარს დავადებთ ამ ავტომობილს განუბაჟებელს და 10 ნახევარი უბრალოდ მოდი ეს 10 და 7 დავადოთ და 10 ნახევრად გავატოვოთ სავაჭრო $200 დედავატირე, მაგრამ ნუ ეგრე ვქნათ რა. 10 ნახევრად რეალურად მოკლედ ანუ ამ ავტომობილის ყიდვას ადგილზე შეძლებთ. 60 და რაღაც 62000 კილომეტრამდე აქვს გარბენი, ტექნიკურად სრულიად გამართულია, სიარულითაც არაჩვეულებრივად დადის, გუშინ დაჟე სავალი ნაწილის გავაკეთე, როგორც ნახავდით და მოკლედ რა, ანუ სათქმელი ბევრი არაფერია, CarPlay აქვს, რაღაცა ოფციები, ანუ ნავარო შენია, ხა ამას პირდაპირ ნაჭრის სალონი აქვს, მარტო იმას კომბინირებული აქვს და ნუ ეს არის რა ქვია, Seltos-ის საუკეთესო კომპლექტაციის ერთი დაბალი ვერსიაა რა. მოკლედ ეს დისკებიც განსხვავებული აქვს, ხა ამას ჩვეულებრივი დისკები, იმას წითელი გულები აქვს და რაღაცეები რა. ულმესი მადლობა. წვანეზოლი როგორ დაგვრჩა? ეგ დამჭა გუშინ ახლა. ვიღაცა ხის თვალამ გაწმინდა მანქანა და წვანეზოლი დარჩა. უყიანი იყო. აიღო ჯანდავას. აქ ვინც ჩამოვა მანქანის და წვანეზოლს აიტანს იმედი. ანუ ამ ხელა მანქანაში ერთ წვანეზოლს იმედია გვაპატიებს. ნუ კაი რამე. იმას გადავუღე მე რას მიგებ შეჩემ. მე რა გადასაღები ვარ.
ნახევა. ძალიან კამფეტია. ეხლა მართლა დღეს რო გაყიდონ ეს. შეიძლება გავუშტერდე შეჭირა. კი ძალიან მცირე შანსია, მაგრამ მაი რა იცი რა ხდება. კაი, წავედით საუთების თემა მოვაგვარო და ეგ არის. მოკლედ დღევანდელი ვიდეო ამით დასრულდა. ეს როგორც კი გაიყიდება და უბრუნდებით ისევ რა თქმა უნდა აუქციონს და ეს არის რა ქვია. მაგარი ხოდი მაგრამ რა. ბევრი წვალების გარეშე მოვიდა ადგილზე იყიდა, გააკეთა გაყიდა. იოხ. დროებით